ვოკალურ ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა ფანტაზია გორის კულტურის სახლში საანგარიშო კონცერტი გამართა. ღონისძიებამ სახელწოდებით ჩვენი დიდი ფანტაზიის ოჯახის სრული აშლანგი ჩაიარა. საღამოზე სცენას სხვადასხვა ასაკის მომღერლებმა დაიკავეს და მაყურებელს როგორც ქართული, ისე უცხოური კომპოზიციები წარუდგინეს. განსაკუთრებულად ემოციური აღმოჩნდა ის მომენტი, როდესაც ბავშვებთან ერთად სცენაზე მათი მშობლებიც გამოჩნდნენ. ანსამბლ ფანტაზიის დირექტორის ენა პაულიაშვილის თქმით, 2025 წელი ჯგუფისთვის განსაკუთრებით აქტიური და დატვირთული იყო. როგორც ის ამბობს, ანსამბლი მომავალშიც გეგმავს მრავალფეროვანი და შთამბეჭდავი კონცერტის გამართვას. დღეს გქონდა საანგარიშო კონცერტი. მშობლებთან ერთად იმღერეს ბავშვებმა, კონცერტსაც ასეთი სახელწოდება ჰქონდა ჩვენი დიდი ფანტაზიის ოჯახი. წელს გვაქვს საიუბილეო კონცერტი შემოდგომით და ასე ვთქვათ, ვემზადებოდით ამ კონცერტის თამისთვის და ძალიან დიდი მადლობა, ვინც მოვიდა, ვინც დაგვაფასა და ვინც ყოველთვის გულშემატკივრობს. ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. მადლობას ვუხდი თითოეულ მაყურებელს აქ მოსვლისათვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენი სითბო და ემოციები კარგად გადავეცით მაყურებელს და ეს ყველაფერი დასასრული არ არის და მოგვიანებითაც გვექნება ბევრად უკეთესი და განვითარებული კონცერტები. ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო მშობლებს და მასწავლებელს იმისთვის, რომ გვერდში დაგვიდგნენ და მაყურებელს უნდა გადაუხადო კიდევ დიდი მადლობა რომ მოვიდნენ და ჩვენი შრომა ნახეს, რაც გავაკეთეთ და ანუ ეს ყველაფერი ღირდა ამათ. ჩაიარა ამ კონცერტმა და არც მეტი არც ნაკლები გამოვიდა იდეალური და ძალიან დიდი მადლობა მშობლებს მხარდაჭერისთვის და დიდი მადლობა მასწავლებელს, რომ ხელად შრომა ჩადო და ჩვენ ბავშვები ვცდილობდით, რომ მსმენელისთვის გადაგვეცა ის, რომ ანუ გულით ვმღეროდით და გვინდა და მიგვეწვდინა ეს ხმა. და გონი გამოვიდა ძალიან კარგი. მღერე ოთარ ტატიშვილის სიმღერა თბილის ოკეტრფი. ეს კონცერტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, მთლიანი ფანტაზიისთვის. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ გვაქვს შესაძლებლობა ჩავატაროთ ჩვენი სოლო კონცერტები და ძალიან დიდი მადლობა ნანა მასწავლებელს ამ ყველაფრისთვის.